ნამდვილში არ ვიცი, მაგრამ სუპერმენებზეა, კი. და მე ვიქნები სუპერმენ, კი. ჩემთან ერთად იმყოფება ჩემი მეგობარი მარი. მესალმე ხალხს. გამარჯობა. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ვიდეო. კი? დავდგით უკვე. ფერებშია. არა. ფული მემატება? მე ვარ გიო გეიმერი. თავიდანვე უნდა მეთქვა, არც არის ხალხ, მაგრამ რა, ვის არ მოსული. კაი. ნუ თავიდან გეტყვით, რომ ამ რაღაცას ვერ ვიყიდი, იმიტომ რომ 2x უნდა. და არ მაქვს, ნამდვილად. და ამას უნდა 150? ფული არ მაქვს, 60 დოლარი მაქვს, მე რა. და მაინც წითელს რატო ყიდით? ლურჯი არ შეიძლება? კაი, და რა ეს წითელი? რაღაცა ფაბრიკა მაქვს, მაგრამ რისი არ ვიცი. ხო. ეს ჩემი მეოთხე ვიდეოა, ზუსტად. ვიცი. ვითვლი. ნუ რაღაც არის, სადაც ეშვება ეს რაღაცები და ფული მემატება იქ, ვაჟე, რამდენი მაქვს? ვა, 125, კარგია. ეს მომწონს. კარგი, ხო, კი. წავიდა. მედე, დავიდა. მეორე, ამას შორის განსხვავება არის ის, რომ ეს მაღალია. კაი. და შენ რატო არ ჩანდი? მაინც ეს უნდა დამედგა, რომ გამოჩენილიყავი? კი. რა მაიხობა ერთყოდი, მარე? არა. კაი, ჩემო მეგობრებო, სუპერმენი ვარ და რატოღაც ფრენა არ შემიძლია. ვიფიქრე, რომ ფრენა შემეძლებოდა, მაგრამ არ შემიძლია. მერე რა. სუპერმენი, ვა, დაახლოებით ასეთი უნდა გქონდეს ჩვენც. იმედია სხვა ფერებში. ხო? სხვა ფერებში. იმიტომ რომ სხვა ფერი აქვს. არა უშავს. რამდენი გვაქვს ფული? 266. ავიღოთ. მედე. კაი. დავიღოთ. 300 ხო უნდა? ზუსტად. აი, აბა ვიპარკუროთ ცოტა. ცოტა, აი. ოდნა. დაჟე ამასთვის ვიცი. კაია. და ეგ აუცილებელი იყო? მე რა, ია. ჩემო მეგობრებო, ამას უნდა 1000 დოლარი. ნუ მე მინდა ჯერ ეს მოვითავო პირველ რიგში. არ მინდა ჯერ კედლებზე გადავიდე, რათა მერე ფული გქონდეს და უკეთესი იქნება, ჩემი აზრით. მეტი ფინანსური პრობლემები მოგვეხსნება. ნუ გითხარით უკვე, რომ ასეთ რაღაცებს ვერ გავაკეთებ. რასაც ერთს, ვერ გავაკეთებ, ნამდვილად. არ შემეძლია, ქულები არ მაქვს ჯერ მე დაგროვებული Roblox-ში, ამიტომაც ნო. რატო არ აიღო? შენ მიღდები? აი გზე, ემას. კაი, 1000 დოლარი არ გვაქვს სამწუხაროდ, და ასე რომ წავიდეთ, შევაგროვოთ ფული ჯერ. ნუ, როგორც ხედავთ, წინანდელთან და მე მგონი 764 დოლარი გვაქვს, ხო? ძალიან ახლოს ვართ 1000-მდე. წინანდელზე კარგად გვეკრიბება. აი 1000 კ. მოიცა, კ აუცილებელი უნდა დაეწეროს. აზრი პირდაპირ 1000 რო იყოს რატო? აი, რო გითხარით, განსხვავებული უნდა გქონდეს მეთქი. ვა, ეს კედელზე გადასულა უკვე. და კარებს თეთრი ზოლები ადევს. ნახოთ. შესვლა შეგვიძლია, შევიდეთ მეგობრებო. სანამ დრო გვაქვს, თორე მერე დაკეტავს. ვაჯი, კაი, რა მაგარია. აი, როგორც გითხარით, ამას ვერ გააკეთებ მეთქი. ვერ აკეთებს ის ბიჭიც. თვითონ. მარტო მე კი არ ვარ. ქულო. ქული. ესე იგი, ქულები უნდა დაგვიგროვდეს თამაშებით. მაგრამ როგორ? ეგ მეც არ ვიცი, სინამდვილეში რო გითხრათ. მართალი რო გითხრათ. მერე კომენტარებში დაწერეთ, ასე გავაკეთო, ნუ ასე ვითამაშო თუ აი ასე. რომელი მოგეწონება თქვენ? ხმის უმრავლესობა გადაწყვეტს, რომ როგორ ვითამაშო. ნუ თავიდან მე ასე ვთამაშობდი, რადგან კაცის მოbrunება არ შემეძლო. მერე ჩემმა მეგობარმა მარიმ ამიხსნა, რომ შემიძლია. თავიდან ლოლი ვიყავი, მაგრამ ჰა მე გამავწორდი, ვითომ, ალბათ. მე მგონი. აა, ნახე რა ვიპარკურო, წავიდა. ოპა. ჯამოვარდი. აი. ნუ ჩემი პარკურის ვიდეოებს თუ ნახავთ, ერთი ვიდეო მიდიებს ისიც. არ ამგონია მოგეწონოთ, იმიტომ რომ ყოველთვის ვკვდებოდი. მე რა. თავიდან ვთქვი, ანუ ჯელბრეიკი გადავიღეთ, ციხიდან გაქცევაზე იყო ისი და ქუდმა შემიშალა ხელიდან გაქცევაში. და მინდოდა რაიმე მაგარი ქუდის ნახვა, როგორც დაგპირდი წინად რომ გამოვიცვლიდი ქუდს, მაგრამ ვერ გამოვიცვალე, უკეთესი ვერ ვნახე, ვერაფერი ჩემო კარგებო. ზუსტად მას 1670 დოლარი, არა 45 უკვე. ეს 500 ღირს არ მაქვს პული, ზუსტად 0 დოლარი მაქვს. ზუსტად კაჩ რატო აწერია? ალბათ ინგლისურად დოლარს ნიშნავს. 2000 გვაქვს. კარგია. ეს ამას აქვს. აქვს. რაღაცა ძალიან ლამაზია. მომწონს. თქვენ? კაი. ვაი, ესეც დაამატა, რა გიჟობა, ჩემი. ვახ, აი, მას გვია განვითარება. წავიდა. 2500. მერე რა, ცოტა ხანში ვიშოვით. რა? ვინ მომკლა? აქვს მოკლაც არ ის? არაფერი არ მაქვს. საერთოდ არაფერი არ მოკლა, მე როგორ უნდა მოკლა? თუ სპაიდერმენმა მესმოლა ქსელერი. არ უნდა ამეჩია რა სუპერმენი. თქვი, მაგრამ ესე სუპერმენი დაფრინავს, მაგრამ რატოღაც არ დაფრინავს? მე მგონი. ხო? ოსია. იფრინე. არა, არ დაფრინავს, ნამდვილად. შევამოწმე. როდის, მაგრამ არ ვიცი. ნუ, რომელი ისა? 1 2 3 4 5 6. მეშვიდე აპარატს ვიღებთ. ნუ, ესეც იმისნაირია, დაახლოებით. თუ არა, არა. ერთნაირია, კი. ნამდვილად. ამას 5000 უნდა, შე რა? მაგათ აკეთებ? ჰა? გამეცი ხმა. კაი. მაგათ აკეთებ, ბიჭო. არ ვიცოდები. 1676 არა, 1700. ამას არ დაიფრის. ყოველ წამს იცვლება პული. ნახე წითელი და ლურჯი, წითელი და რუჯი. აბა ვნახოთ, ტიკ. მეც მინდა აქ. აქ მას მინდა. იქით რატო იყრება? აქაც უნდა გაეკეთებინა წესი, აქაც უნდა. აცი აღარ იყრება. აქ უნდა დავდგე ანუ, ხო? დელიღე. რომ არ გადაიყაროს. რა გაეწყობა? 3700 რაღაცა გვაქვს, მაგრამ მაინც არ ყოფნის სამწუხაროდ. ეს რა? What? აბა ნებისმიერი კნოპკა შევამოწმოთ, რომელიც შეძლებს ფრენას. მიდი, იფრინე. მიდი რა. რამე. დააჭირე რატო? სუპერ ეს არა. ეს არა. L არ არის, K, J, P. ჟირა მე გადავები? არა, ნამდვილად არ დაფრინავს. არა და ის კაცი თავის შესაძლებლობებს იყენებს უკვე, როგორც მე ხედავ. კი. 6800 დოლარი გვაქვს. სამწუხაროდ, ხო, უფრო მეტიც მინდა, მაგრამ ეს რა? რა? რა ხარ შენ? ჩამოვაგდე თუ აგდებ? რივი, მწვანე. მწვანე რაღაცა ისროლა. ყვითელი ყუთი, გადმოგვივარდა. სამწუხაროდ. შედი. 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 არ შედის. არ უნდა შეძლო. აი, დავანებოთ თავი. მეც მინდა. ჩემი შესაძლებლობების გამოყენება. სუპერმენი ვარ ბოლო-ბოლო. 5000. მოდი, დავიწყოთ ჩვენი პრინციპები და გადავიდეთ. პირდაპირ წავიდე, მიყვა. ოპა, მეორე, წავიდა. არა, აქ და არა. აქეთ. 300 წავიდა. წავიდა. აქეთ მეტია, აქეთ მეტია. ოპა, რაღაცა დავიდრეთ. ეს რა არის? თვალებზე მაქვს რაღაცა? ვა, რა მაგარია! ახლა მეხთე შესაძლებლობების გამოყენება როგორ უნდა წავიდა? ვიცადე ესე იყოს. მოკლაო. მოკლაო, აი, თუ როგორ უნდა ყოფილი. მოკალე. ტიკ. მოკალე. და გამარცხე თუ არა? გამომეკიდა, გადიგით. გამომეკიდა? არა, მოკლა, გადი. დაგვამარცხეს. ისევ. სამწუხაროა ძალიან. ალბათ. ალბათ რა, ჩვენი პირველი მცდელობა იყო. და არა უშავ ჩემი აზრით. ხო, დავამატებ იმასაც, რომ ამ თამაშს თითქმის პირველად თამაშობ, თქო თითქმის. თითქმის რა, მე პირველად თამაშობ. ხო. მე კი. შენ კი. და ფრენა როგორ უნდა? არა, ფრენა მინდა. მოსასხამი მაქვს და რატო არ დაფრინავ? K L O I U რა ჯანდაბებია. რომელიც რა? ცეცხლი? შემაღდა, ვიცი, ცეცხლი როგორ გავიჩინე? სუპერმანს ოდესმე ცეცხლი გაჩენა შეეძლო? ნუ თავისი ლაზერის გარეშე. აი, რა ვიცი. მართალი არაფერი არ ვიცი, მაგრამ მაინც. აი დაგვრჩა აი ეს 7000-იანი და შემდეგ რა შვებით არ ვიცი. იმედია მერე რაღაცებს გავიგოს. 7000 ეგერ არის კიდე. ნახე შენ. გოდი გოგო იგი. არაფერს არ გაიკეთებ და არც შენ გამიკეთებ. გატიჯედ. ემასე. კიდე ავამაღლო? ფუფ, ამის გაკეთება და მოკუდით ყველა ვინც გასვლას დააპირებს. ნუ იღებ შენა. გადი იქით, პარაზიტო. გადი იქით, ბიჭო. გადი იქით. როგორ გამოვიყენო? რა ამაზე ჩართული არ მგონია. მოდია. ჰე, ისი რაღაცებია ეგ, მოდია. ყბაზე გახევა. მოდი. ნუ პარკურო. ფუფ, გადავიდა. ვერ მოვკალე სამწუხაროდ. მე რა. მერე რა. დავაი, პარკურე, დავიდა. აფრინდი. წინათ როგორ გავიჩინეთ ეს ხო? A B M N F. უეჭველი უნდა დასამღამებელია? არ ვიცი, კაი. ისევ ჩვენ ფინანსობას მიხედოთ. ვაუ, 4560. ნუ ამაზე მეტიც ამეღია, მაგრამ იყოს. უარს ნამდვილად არ ვიტყვი. 7000-იანი. ისევ ისეთი. მაგრამ ცოტათი პატარა, თუ დიდი. რაღაცა განსხვავება ხო უნდა იყოს 2000-სა და 5000 შორის. და რატომღაც არ არის? კაი. ვის არ მოსვლია, ჰე? ოპა, 2000 კიდევ ავიღოთ. კიდევ. 4100 დოლარი ვაქვს. მოდი ისე გავაგზავნოთ ჩვენი პარკური, რომელიც ზეც ვერ გადავდივარ. რატომღაც. საკმაოდ ადვილია? კი. რა? არა, დაკიდებული ვიყავი, არ ითვლება. გაბაგზელებიეთ. ავედი, გაგზელება შემიძლია ვითომ. ნუ, ჩემი წესებია. კარი ვინ გაგიღო? თუ ეს ვინა? სუპერმენი შესაძლებლობა. ნუ აქ ფუფ, დამავიწყდა ახსნა რომ თქვენთვის მეთქვა. ესე იგი, მე ხო სუპერმენი ვარ და აქ რასაც მე ვიყიდი, ყველაფერი იქნება სუპერმენის ნივთი. და იმის გამოყენება მე შემიძლია მაგალითად სუპერმენი მოკლეს. მაგალითად ლაზერიან ეს რაღაცა მოსასხამი. და შენ იგი ხარ, აქ შემოდი. ნუ მკლავ, გეყოლს. ესე წავიღოთ. ფუფ, არა მიღია. ლოლი ვარ. არის. მოდი აქ. ახლა გავიდა. ფუფ, ფრენა არ შემიძლია რას არ ვხედა. სუპერმენი ვარ. კაი? მაგრამ ისე კინოს ვარ ნაყურები, როდესაც სუპერმენმა დაკარგა ფრენის უნარი. ალბათ მე ისეთი ვარ. დაახლოებით. და იმედი მაქვს მეორე სართული იქნება აქ. იმედი მაქვს. რადგან პირველ სართული თითქმის დავამთავრე უკვე. თითქმის. რა? ხელი დავეკიდე ფაქტობრივად. რაღაც რკინაში. ალბათ. თუ რკინა, თუ პლასმასი. რა ვიცი. ვიცადე 15,000. ძალიან მაგარი შედეგია შენთვის. 15,000. კი. ნუ უკეთესად შეგვიძლია, მაგრამ ესეც კარგია. ალბათ. კაცო 15,000 რა ამბავია? წინა მტკიცე 9,000-იანი, რატო? 10,000-იანი არ შეძლოთ? თუ ცოტა იქნებოდა. კაი, 8,300 დოლარი გვაქვს, რა გავაკეთოთ? სანამ იმას ვიყიდი მე, ყველაფერი კაი. აი 1500-იანი. რა მაგარია. აი მეორე სართული რადაც გიყვებოდეთ. აი. სხვათა შორის ამ სერვერს, ამ ტაიკულ პირველად თამაშობ. კი. აში ჯერ გამოცდილება ნამდვილად არ მაქვს მიღებული და არ ვიცი წინ რა მელოდება. და აქ არის როგორც 8,000-იანი, 15,000-იანი და 10,000-იანი. და კიდე და 7,000-იანი, აი. ძალიან იაფი ღირს მეორე სართულზე ყველაფერი. ძალიან, აუ. არგი 1300 გვაქვს, მაგრამ 1300 მომაქვს. ვა, ჩემი ნამეტანის სინათლეა. გამორთეთ შუქი. გამორთეთ. და ბოლე მინდა. აილგა ბოლე. აი, აილგა. 7100 ეს ამას ვერ ვაკეთე ხო? დავაწყე. თუ ფული შევაგროვოთ, თუ არა, თუ კი, თუ არა. კაი, მოდი ჯერ ეს ვიყიდოთ. და მერე ნახტებს შევაგროვოთ. პირველი კედელი, რაც ვარა ლამაზია, მე მგონი ყველაზე დიდი ჩვენ გვაქვს. ვა, ყველაზე ძლიერები ჩვენ ვართ მეგობრებო ჯერ. აქ ჩემზე ძლიერი იყო, მაგრამ როგორც ხედავ გავიდა. მოიწყინა სამწუხაროდ. მე რატოღაც დამივასა. მომეწონა. კი. და ფრენა არ შემიძლია, ფუფ. არ ვიცი როგორ ვიფრინო. კი. მედი, ადი. აი მოსასხამი მაქვს. მაგრამ როგორ ვიფრინო? მედი, აფრინდი რა. აფრინდი. აფრინდი. რა? ადი ლევით. ადი. ვაჯები დაფრინავ რა მაგარია. წავიდე დავქროლოთ, აი. ოვიდა ბაბუ. სალტოებს ვაკეთებ ჰაერში. სუპერმენი რო იწოდე დაკეთებ და სალტოებს, კი. მე მგონი. წავიდეთ. ესე ჩვენ ბაზაზე დაბრუნდეთ, ფული გვექნება მე მგონი. მაგრამ რასა კაიფოა? ესე აქეთ პარკურის ამბები არა? არა. კედელია. არა მე შემიძლია აზლა. ოპა, იფრინე ემასე. წავიდა. დავიშვათ ემასე. აი მომწონს. ფრენაც ვისწავლეთ, ლაზერიც გვაქვს და 8500 ლარიც კიდე ჯიბეში ჩავიმატეთ. კაია. დიგ დი დენ. მოიცადი აბა რო ვიფრენ ისე შემიძლია? მედი. რა მაგარია. რატო არ იცვლის. მოდი აქ. მოდი. ნუ მერტყა. კაცი. ცა. ჩემი ბაზა მინდა. და მომკლა გინახა. მეგობრებო, მოდი აბა ზევიდან დავეშვათ. წავიდეთ. უი, ციჩა, რა მაგარია ფრენა ვისწავლე. კაი. დავნაგზოთ. 5000? აი ახლა ვიყიდოთ ეგ 15000 რაღაციანი. 15000, კი. დიდია, საკმაოდ. საკმაოდ დიდია. კი. კაი. ახლა უნდა ჩვენ პირველ სართულზე ყველაფერს მოვრჩით? გარეთაც? 200,000? რა? 200,000? დაახლოებით რაც მე პირველ სართულს დავახარჯე, იქნება დაახლოებით 50,000. მეტი არა. მაგრამ ახლა მეორე სართულზე ცოტა მეტი უნდა ახლა, თქვა. ვინ მომკლა? ერთი კაცი მოკალე? არა, არც ერთი არ მომიკლავს. არა და წინათ მეგონა რომ მოკალ, წავიდეთ. სიო. მინადიროთ. თუფ. რითი ვნადირობდი ნეტავ, არაფერი არ მქონდა აღებული. წავიდა მოსაცხამი ავიღო. ჩემი მაგარი მოსაცხამი, ჩემი. წავიდა, მოვიდა პაპა. მოვედი. თუხმები გასმით ბოდიშით. კარები მოვღია და წავიდა. ემოძრავე. სროლა. ლაზერი ისროლე. აქ არავინ არ არის? ბესად ეს არის ვენომ, რა ვიცი რა სუპერ გმირია მაგი, მაგრამ რა ვიცი. აქ ვნახოთ. კაპიტაიმ ამერიკა. კაპიტანი ამერიკა. იცით ალბათ? მე ყველა კინოს ვარ მისი ნაყურები. აი. უი, მე თუცა გამოვიჭირე. დედა შიკ. აბა ვინ მოვიდაო, ვინო? ვინ მოვიდაო შენთან სახლში პატარა. ჩემო პატარა, ჩემო უი. ვერც ერთი ტყვია ვერ მოარღე. მეორე აიღე. მოკალ. ემასე, მოდი აქ. გამოჩდე. კიდე გამოჩდე. კიდე მოკვა. მოდია. არა იყო. აიღო. მოკალ. თუ არა იყო, ჯერ არა უკვე. როგორც ხედავ, ისროლე. მოკვდი. თუ სად წავიდა? მოკვდი. აი ეს ერთხელ მოკლავ და მერე ჩვენ ბაზარი დაბრუნდეთ. არის! ვავა. ახლა როგორ დაბრუნდეთ? ისევ თავი უნდა მოვიკლა. წავიდა. თავი მოვიკლა და ჩვენ ბაზარზე პირდაპირ გავჩნდებით. მოდი აქ. ხო, მოვიგალ, ხო? ხო მოვიგალ თავი. რა მაგარია? კაი. რამდენი გვაქვს ფული? მე მგონი ორი კაცი, სამი კაცი მოკალთ. საწერია მაინც არ ვიცი, ვერ ვნახე. მაგრამ მაინც. კი, ალბათ. მე მგონი. ორი კაცი ხო მოკალ კაცი. არა, თქვენ თვითონაც ნახეთ, რომ მოკალ. მაგრამ რატომღაც არ აწერება? უეჭველი. ორი კაცი ანუ ერთი კაცი მოკალით ორჯერ. ხო, მაგრამ მაგიც არ წერია. ხო. და რატომ? რა მაინტერესებს ჩემო, ამას მივეცი 7000, ამ ლურჯ რაღაცას. და ეს 12000. დაახლოებით ორჯერ მეტი. თეთრი ზოლი ღირს? თქვენ მე გაიფები? იქ 200,000 თხოვს. და თეთრი ზოლი თუ ყულახულ 12000. გაკოტრებენ. ვი ბიჭი კაი რა. აქა ბიძინა ივანიშვილი არ იყოს? დედა რა ლოლი ვარ. რა ვარ მე? ვინ ვარ მე? მაგებიეთ ხალხო. რატო გეკითხებით, იცი? რაღაც არ მომელოცია თქვენთვის. 26 მაისი. აი, ნე. ასე ვდგავარ. ვლაპარაკო. რაღაცა პიპიმ-პამბულ. და ყველაზე მთავარი არ მეთქვია, დღეს 26 მაისია. და საქართველომ თავისუფლება მოიპოვა. კი. ნუ პრინციპში 2012, ფუფ, 1918 წელსაც მოიპოვა, მაგრამ მერე 3 წელი გაგრძელდა. ნუ ხო, კაი, ამ მნიშვნელობა აქვს. ნუ დიდი მნიშვნელობა მაინც აქვს, მაგრამ ამ თამაში მაინც არა, კაი, პირველი ავაგოთ, კაია. ნუ როგორც ხედავთ, ქვევიდან განსხვავებით ცოტა განსხვავებულია მაინც. კი. აქეთ 12,000. იმედია ესე დებილობა არ იქნება. აქ 20,000 რო გადავიხდი, კი, ვიცი რომ ძლიერი ჭერი იქნება, მაგრამ მაინც. ნუ როგორც ხედავთ, ჩვენზე ძლიერი არავინ არაა და ამას ჩემი სათვალე საიდან აქვს? ჩემთან შემოიპარა? მაშინ აიღო? გავიდე ერთი. ჩემნაირი უნდა მოკლა. სუპერმენის წინააღმდეგ, დავაი ეხი. პუფ, სამიდივარ. ფულს ასაღებად მიდივარ, როდესაც უნდა ლაზერი და ფორმა უნდა ვიღო. კი, გაჭკვიანი ვარ. პუფ, ავიღო ჯერ ფორმა ვიფრინო საერში და ისევე სროლ. წავიდა. წავიდა. ნუ ასე. ო, აპფრინდი. No, headshot. წავიდა, მოდი აქ, სად ხარ ჩემიანი? უფ, ჩემნაირი. აი ეს იყო მე მგონი. ე რატო არ ესრუე? აი მიწაზე ხარ და მიწაზე ვითამაშოთ. მოდი აქ. იქაც იარაღები ყოფილა. ხო მეგობრებო, მესამე სართულზე, თუ მესამე სართული იქნა რა თქმა უნდა, მე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ არ მინდა რომ დიდხინიანი გამოვიდეს და მოგაბეზროთ თავი. თუ გაბეზრებთ, რა ვიცი. თქვენ გემოვნებაზეა მაგი დამოკიდებული და სრულიად შემთხვევით რამოდენიმე $1000 ავიღე, რომ ჯამში გამეხდა 22,500 დოლარი. მაგრამ კლაწერია რატომღაც, მაგრამ ინგლისურად რატომღაც დოლარი. რა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის? აქ მე მგონი იარაღებია დამატებითი. არა, შევცდი. 15,000 დოლარი გადავიღე რაღაცა რკინის მოშორებაში. უეჭველი ბიძინას ხელი ურევია, უეჭველი. მენა ვიცი. კაცი. ჩემს მოკლულ კაცებს რატომ არ აწერს? ვიღაცას უნდოდა ჩემი დამაგობრება, მაგრამ მე არ დამიჭერია ღელაკზე. სხვათა შორის ერთი მაგარი ნუბობა ჩავატარე. 77 მეგობარს თუ კაცს უნდა და დალაიქება რა. და უნდა და დალაიქება მეთქი, ფუფ, დამეგობრება ჩემთან. და რა ვქენი მე? იქ რაც მივეცი. იგნორი. ფუფ, იგნორს. როდესაც შემეძლო მათი დამეგობრება, 15 ქართველი იყო ზუსტად, დავითვალე. იგნორი მეგონა მიღება და ჩემი შალა. კაი. ვის არ მოსულია ხარ? ვის არ მოსულია ყოველ მეორეს. აი, ერევა კაცოა. კაი. იგნორს მივეცი და 77 კაცი გავაქრე. ხო. ჩემმა მეგობარმა გიორგი ზვერევიმაც გამომიგზავნა მეგობრობა და ის იგნორს დავაჭირე და თორე ახლა ერთად ვიქნებოდით სამწუხაროდ. ჩემი ლოლობის გამო. უფ, რა ვიცი, რაც ქვია ამას. 77 კაცი. კიდევ ერთი ლოლობა ჩავატენე, ნუ ჯერ ლოლი ვარ, კი, იმიტომ რომ დაწყებითი ვარ, გამოცდილება არ მაქვს მიღებული. როდესაც თამაშებში შევდიოდი, მეგობრებო, რაღაცა ზევით მიწერდა. ერთს რომ დავაჭერდი, შემიყვანდა. მეორეს რომ დავაჭერდი, არ ვიცოდი. ამიტომაც გადავწყვიტე, რომ მეორეს ვით დამეჭირა და დაახლოებით ერთ თვეზე მეტი. ერთ თვეზე მეტი Roblox-ში თამაშებში ვერ ვთავდი. რატომღაც, მაგრამ მაინც, დავაჭირე და მერე ვიცი რომ ვის არ მოსლია. ვის არ მოსლია. კაცო. მინა. 20,000-იანი მინა, კაცო, ვის არ გაუგია. სახლში მაქვს გაკეთებული, უფ. ტყდება ორ წამში. 5,000, აი ნახეთ რა მალე მიგროვდება ფული. ძალიან სწრაფად იმენა. სხაპა, დავაი. მოსასხამი არ ამეღია. მოდი ვიფრინოთ აერში, აბა ვარსკვლავებს თუ შევწდებით, იმიტომ რომ მაშინ სუპერმენი გალაქტიკის არ აგიღია. კი. აზარი? რა, ეს არ მინდა, უბრალოდ ვიფრენ. წავიდა. და რატო აკეთებ ჰაერში სალტოებს? აი! ნახეთ, აი ეს არის ჩემი. დანარჩენი ყველა ნუბებისა. ნუ მეც კიდე ცოტათი ნუბი ვარ, ნუ სულ ცოტათი. სულ ოდნავ. ხო? ხო, სულ ოდნავ. ვარ რა ვღელაზდე ვარ. ესე რა, ჩადე ბიჭო. აი, შენი სახლი რომელია? ჩემი სახლი? ჩემი, აი ეს ჩემი სახლი. აი, მისროლი ახლა ლაზერი. ვიცოდი აქედან, აი კი, გემოვნები რაღაცა ჩემი სახლია ზუსტად. დავეშვით? აი მასზე. ვიღაცა. არა, ჩემია გეუბნები კაცო. ახლა რო გავიარო თუ მოკვდები, ესე იგი ჩემი არა. იმედია ჩემია. აი, გიორგი გამერი აწერია, აი, всё, პუფ. გიორგი ჯორჯია, ჰა. ქართველი ვარ, ბოლო. კაი. ავიდე ზევი და მოვაგვაროთ იქაური საქმეები. აქ 40,000, აქ 28, არ მაქვს ფული. აქ 20,000, აი, ფული მომასამატებელი კაკრას. ავიღეთ 25. მაკოტრებენ, მერე რა, კაც. 22,000 გადავიხადი ამ რაღაცაში. აი ამ უბრალოდ დებილურ რაღაცაში. თითქოს და ისე რომ რაღაცა სასწაულს მიმატებდეს. ასეა მეგობრებო. 4900-ით რომ შემეძლო 4 რაღაცის ყიდვა, ახლა შემეძლია არც ერთის ყიდვა. ასე გაძვირდა ჩემ ქვეყანაში ყველაფერი. ახლა მაქვს 14,900 დოლარი. უფრო სწორად კ პლუ. მაინც არ შეგვიძლია არაფრის ყიდვა? ჯერ არაფრის. ჯერ ჩემო კარგო უნდა დაველოდ. აბა შევეწინააღმდეგოთ, ბოლო სუპერმენი ვარ, ხო? წავიდა. იარე წინ, არა, არ მოკვდე. წავდი. არა. არა. ახტი. აფრინდი? ფუფ. მოკვდე. აბა შენობაში ვიფრინოთ. წავიდა. ნახე რა გიჟი ვარ. წავიდა. სხვათა შორის ერთი ასეთი ტური იყო, მაგრამ იქ სუპერმენები არ იყო, რა თქმა უნდა. უკვე 7000 რაღაც შეგიძლია. ხო. სუპერმენები იქ არ იყო. ვა, ნახე შე რაღაცა თვალთახელდვა მაგარი ქონია თო. თვალი გიჭრისო ისეთია. აი 25,000 გვაქვს ზუსტად. 25. ჩვენ შეგვიძლია ყიდვა? ახლა კი, ჩემო კარგო. ახლა ვიყიდოთ ისე ფულის მოსამატებელი, იმიტომ რომ საერთოდ არ მაქვს ფული. თუ ეს. კაი, იღოს. სუპერმენი ფორმა. ვაჯიბი, კაი. მოიცადე ორი მოსასხამი რა ბოჭო. კაი იყოს რა მშობლა ჩემს. ხო დაფრინდა ვაჯიბი, კაი რა კაცი ვარ. ორმა დაფრინდა. საკაიფოა. მოიცადე ყველას მე ვაკითხოთ ზევით. უბრალოდ გავახაროთ. ლაზერი მაინც არ მაქვს და ვერ ვესწრი. შიგნით ორე ზევიდან შემიძლია? კი. ბარო ძმა. შენ თავს პიცა ვარ, არაფერს არ დაგეშავებ, უბრალოდ ვიყოდას. ვანა. აქ უბრალოდ ფერები იცვლება, ჩემაკარგებო. არაფერი დიდი განსხვავება, უბრალოდ ფერები. შენ შეიძლება ხა მაგის ფულის აღება. ვცდი, აბა, მაგრამ როგორც წესი არა, იმიტომ რომ სხვა იმებში არა. ასე, ნუ არ. თუ კი, მოიცა 3000 ქონდა და 2000-ანი ჩამოვარდა. არა, არ შემელია. და ეს რა მოხდა? აი ეს შავი რაღაც რა არის? აი ეს ჯანდაბა. ეს მე არ დამიყენებია ზუსტად ვიცი. ხო, ყურსასმელები ეგერ მაქვს, მაგრამ ის რა? ყურსასმელები ალბათ მოგეწონათ. პირდაპირ გელაპარაკებით. ხო, ზუსტად მიკროფონებით იქ ვიმყოფებით ახლა ჩვენ ზუსტად. აი, ჩემი განვითარებული სახელმწიფო. მოდი სახელმწიფო დავარქვათ ამას, სახლი არ გვინდა დებილობა ცოტა. ნუ სახელმწიფო იყოს. კაი, ჩვენ სახელმწიფოში შევიჭყიდოთ, ჩვენ მთავრობას ნახოთ, რამდენ ფულს მომაგზავნებს. კაი. აბა მთავრობა ბიძია, რამდენი 31,000 მომეწე. ჩემი კაი ვიღაცა ყაბასავაძრობა. ვითომ. მე მგონი. სუპერმენი ფორმა წამეერთმა. დებილი გამ ბიჭო. მე ყოველ შემთხვევაში ეს ლაზერები ავიღოთ. ისე აი გაბიჯო. აი ხე. რაღაცა გამიტუტუცდი ამ ბოლოს დროს. ჩვენი რა იმები ყიდოთ ახლა? 47,900 დოლარი გვაქვს, არ მინდა ეს. მაგრამ ეს 40,000 ეს ბოლო-ბოლოს. ის ვიყიდო თუ ეგი. რა ვიყიდო? ახლა ის დებილობა აღმოჩნდეს. თავს გავიტეხავ. მე მგონი. არა, მე გაკითხავ ჯობია. კაი. ამზადე ხელი? ჩემი კაია, ჩემთვის მაგარია. ჩემთვის ხელს უკან ვაბრუნებ. თქვენთვის ვა, ცეცხლის ხანჯალი მაქვს. ვა, ჯემი, აბა სუპერმენ კოსტიუმი ჯავიძვათ. ვა, ჯემი, სახელმწიფომ რა მაჩუქა. ვახ, ჯემი, მაგრამ ისწორებ. რა წავიკეცი? ადექი. წავიკეცი. აუ, ასე ფრენა, რატო არ შემე? მაინდა-მაინც ის უნდა ჩავიცვა? მაინდა-მაინც. აი, ჩავიცვა. კიდე რა პრობლემაა? დაიღე ბიჭო. რაღაცა ესენი პირი შეკრეს ამასმა. სიო, ემასე რატო? აბა ვნახოთ რამდენი გვაქვს ფული. მერი ავიღოთ ჯობია. 18,000, აი ახლა მართლა გავაკეთოთ. აი ეგ, რა ქვია? მერი აიღე ჯობია რომ ვიფრენ. აი ასე. არ დამიჯერე. ხო იცი რა სულწრაფი ვარ, ვითომ. მე მგონი. კაი ეს ხანჯალი აქ იყოს. იმედი ასე ძვირი. ხანჯალი მეტი აღარ ეღირება. აი ვიყიდოთ ეგ. მე რა. იყიდე. 30,000 მაქვს, შენ რა მეღადაებე? ემას. და რა არის? ნუ რაღაცა ყუთია. რატომღაც მარტო ყუთია. რამე საგანი რო იყოს არა, არ უნდათ. და რო ჩავარდება ამ რაღაცა დებლურ თეთრ რაღაცაში, აი მაშინ ფული დამემატება, აი ნახეთ რამდენი ერთად ვარდება და წითელი და რაღაცეები. ფუფ, შორსა. კაი, ჩვენ სახელმწიფოში ისე ფინანსურ ხარჯებში შევიჭყიტოთ. რა ხდება? 10,000 რაღაცა დოლარი ვარ, კაი, მომწონს. What? მე პრეზიდენტი ვარ რა, გააღიკარები. მომეცი. შემაღადაებე? სანამ 100 არ ვიქნებოდი, მანამდე 100 არ უნდა მოგიცა. აქედან ავიღე ფული. მეღადავება. კაი. 21,000 მაქვს, რამეს ვიყიდი, არა მგონია, მაგრამ მაინც. 28,000, კაი, ერთი. 25,000. ცოტა გვაკლია. მარტო იმედია. კაი, პუტუპა იქნება. აბა ვიფრინოთ. ვიფრინოთ. ბოდიში. წავიდა. წავიდა ჩუკუ-ჩუკუ მატერიბლობა, წავიდა. პიკ პიმ პიმ პიმ. აბა შევიჭყიდოთ ამის ფინანსურ ხარჯებში რა ხდება? იმედი არ მოკლავს. მაგრამ მაინც მოკლავს. იცი რა, ვიცი რა. არ გავუკეთებია? კაია. ვერაფერს ვერ დამაკლებს. ვიღაცა 3,000 არა კი. 3,000 აქვს ახლა. სხულს სახლში ვიპარკუროთ, მოდი. წავიდა. თუფ. არა. კარგია. რატოღა ჭერი მიშლის ცოტა ზევით რო ყოფილიყო არა? ადი ზევით. კაი. მოდი მეორე სართული დავამთავროთ ჩვენი და იქ დაგემშვიდობებით, იმედია მესამეც არ იქნება. არა, თამაში როგორ არ მინდა, მაგრამ დრო ჩემო კარგებო, დრო. 21 მაქვს ახლა. წავიდეთ. და 22,800. ადი, 30,000. მოდი 30. უფ. 25000 არა ჯერ, 30 კი არა. აუ, ეს როგორ მაინტერესებს 200,000 რო ღირს. რა ხარ შენ? ვინ ხარ? რა ხარ? რა ჯელაგის რა ბიდინა? რა ხარ? გაი? მე რა. აი 32000 გარგია. მომწონს. და აიღე. აიღე. შენ რა მე აღარ დავები? აიღე. ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ ახლა ვიყიდით კიდევ რაღაცეები და დავამთავრე ბოლო და ბოლოს ამ მეორე სართულს. თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, დაალაიქეთ და დაასუბსკრაიბეთ ეს არხი. თქვენი ნება. ხო. არა, ჩემთვის კარგი იქნება რომ დაასუბსკრაიბეთ, მაგრამ მაინც. კარგი ჩემო მეგობრებო, აბა აქეთ სადაც, იმიტომ რომ იქით არ იყიდა. როგორც წინად. აი რა. რა? ნახე. კიდევ ერთხელ ბოდიში ხმებისთვის. აი 25000-ად ვიყიდე და ისევ რა? ეს რა? აიღე. აიღე. მინდა. აბა 5 ეგრა. ჭამ, თუ არა. უბრალოდ ყორცნი. კაი. კაი, არა უშავს. 20000 ღირს. თუფ რა დებილი ვარ რა. 25000 არ უნდა გადამეხადა მაგაში. კიდე კაი მარი ქვევით. ჩემს გვერდით რო არ იყოს ორი ხელში წამარყავდა თავს. მე რა. 15000. აი ეს რაღაც ბურთი ვიყიდე, რომელიც ყორცნს ცეცხლს ისროლე ბიჭო, ემას. მე ხედავ. ოიცადი ასე განახებ. არ ხარ თავში წამორტყმის ღირსი. ცოტა. სულოდნავ. კაი. ნუ თავის მოვალეობაში ასრულა როგორც ჩვენ დამნივლავდით. ჯეირანი წავაგე და თუ რაღაცა დებლობას ვიზამდი, მაშინ თავში უნდა წამოერტყა. ხო. იმედია მეც დებლობას აღარ იყიდის. და რა ვიყიდო? რა? იმედი კარგი იყოს. მოდი მე თვალ დავხუჭავ მეგობრებო. წავიდა. თავს ხელებს ვამზადებ. დგავარ? დგავარ? ეს მომწონს. გადი. მომიცი. დაგარტყა თუ რა უქნა თუ შეგიცოდე. მოიცადე ეს წუთს ვნახო როგორია. მეექვსე. მოიცადე კაცო. ჩემი აზრით საკაიფოა. კაი. რო თქვი საკაიფოა, მაგიტომ მას წამოგარტყი, ზოგჯერ წამოგარტყი. აჰა, გასაგებია. მოიცადე, ელ ყინულად ვერ ჩერდება. არ უნდა ისროლო? აი, რა მაგარია. ვიცი, ჭერში ჩავიდა ეს? ნახოთ აბა. მოიცადე, ეგი არ მინდა, ჭერში მინდა. ჩადი გვერდით. აი, ჯავიდა, ვინ გახია, ბიჭო? ფუფ. კაი, თავი მოვიყლა ჯობია, რატო იცი? არა. არ მოვიყლა ჯერ თავს. გადი ბიჭო იქით, შე ვერ ამოხვალა განე, შე ვერ ამოხვალა განე. მედი რა? მედი რა? მედი. მე. გეუბნები რა ჩემს სახელმწიფოში არ მიშვებენ, არა და მეფე ვარ. ოდი აქ ვიზროლო, კაცო, აბა ვინმე შემოდით. ყბაზე გახევთ. ყინული გოლიათური რაღაცა მაქვს. და ფულს რატო ვერ ვიღებ? აი გავიდეთ და იმგანმა მომკვა. მიდი. მედით. შემეწინააღმდეგეთ. მედით. კარგით, მე დაგტოვებთ და ნახვამდის, იმიტომ რომ მე ვეღარ შემოგერთდებით. და იმედია ოპტიმისტურად ითამაშებ და თუ გიორგიზე ხელის წამორტყმა აუცილებელია, მაშინ დააკომენტარეთ და მე წავიკითხავ ამ კომენტარებს და წამოვარტყამ აუცილებლად. თან ისიც დააკომენტარეთ, რამდენჯერ წამოვარტყა. ხო, არ დაგავიწყდეთ. ეს რატომ არ მოკვდა? მოკვდი. მოკვდა. პუფ. არის. ერთი დარჩა, ერთი. ერთი გარტყმა, ერთი. არ გეჟევარ. ესე 9000 მაძლევს და 9000. მამკალი რა, მიდი. მიდი რა მამკალი რატო? და რა ხო იცი მე მოკლავ მერე. მოდი აქ ჩემთან. ჩემი გვრდე, ჩემია, მოდია. ემასე მყოდარი ხარ. და თუ ეს რაღაცა ყინულ რაღაცაში თავი არ უნდა ხელი არ უნდა წამოერტყა იმას რატომღაც. იმიტომ რომ ძალიან მაგარია. კაი ხო მოკვდეთ. მოკვდე. და რატო არ გვდები? აი, რა კაცი ვარ? არ მოკვდი? მოიცადე. ჩემი არა. და მე შევედი და არ მოკვდი. ვის არ მოსულია? მე მგონი. ჰა? ფული არ ამეღია და ზევით ამოდივარ. კაი. ჩავიდეთ ლოგვევით. ავიღო ჩემი ბიჭუკელები. თითო 54. აიღე ფული. ფული ვერ ავიღე. აიღე რა. ფული, money. Money. აუ, რატო ვერ ვიღებ? არ ვხედავ რა. მედი რა. აიღე რატო? რატო ნახე 63000 რაღაცა მაქვს. არ და იმედი მქონდა რომ მეორე სართულს დავამთავრებდი. აი მეგობრებო, ვერ ვიღებ. რატომღაც? რატო ვერ ვიღებ? რატო? კარგი მეგობრებო. დღეს ვერ დავამთავრე მეორე სართული. იმიტომ რომ ჩემ სახელმწიფოში არ შემიშვეს და კარი მიმიხურეს. უწველი ბიძინას ხელია. აი. და თუ მოგეწონება ჩემო მეგობრებო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ეს სახე. რა თქმა უნდა, ეს თქვენ სურვილზე იქნება. ნახვამდის.